25,000 გამომწერზე თამაშდება კომპიუტერი. აი ხერო, აი ეს უნდა გაჩუქო ძმა. წამო აბა ერთი წამო. აი ეს არის პულტია ბიჭო. ხო, აი კაპუჩინოს დავლე. კაპუჩინო, შაქარი? შაქარი აი ერთ 6 ცალი, 7 ცალი ჩააგდე. მაისში არის ძალიან მაგარი მარნეული. ხო, დინამო კარგად მუშაობს. აი ეს ეხა შენ როგორ რამდენ რაღაც დაკარგი. მარნეულში როგორ არა ხარ ნამხობი გოგო. ბრანჩია გოჩი უნდა გავაცერინო ბათუმში მიმყავს. ნახოთ აბა ეს შეფი ვნახოთ, შეფი. ჰაი-ჰა, მოგესალმებით ძვირფასო გამომწერებო, როგორ გიკითხოთ? იმედია კარგად ხართ. მე საკაიფოდ ვარ. ძალიან მომენათრეთ და ძალიან მოგანათრეთ თავი. მოკლედ, დღევანდელ ვიდეოში უნდა განახოთ რას გავაკეთეთ, მაგრამ სანამ განახებთ რას გავაკეთეთ, მანამდე მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენი სპონსორი არის აი ესა, აი ლობიანი, მაგარი ლობიანი. ამ ლობიანის ადგილას შეიძლება და შენი რეკლამა ყოფილიყო, ბიჭო. აი, ძმა, აბა დაფიქრდი. მოკლედ, ჩემო ძვირფასო მაყურებელო, აი ისევ ჩემ ძვარე მოსკვიჩთან ვარ. მე უნდა ამოვიღო ქორიქები, ეს ძველი ქორიქები და ახალი ქორიქები უნდა ჩავდო. არხზე არის სიახლეები, სიახლეები, მაგარი სიახლეები, ცხელ-ცხელი სიახლეები არის და იქნება მომავალშიც, რა თქმა უნდა, ნელ-ნელა ყველაფერი კარგად იქნება, მაგრამ პირველი სიახლე მინდა გითხრათ, რომ 25,000 გამომწერზე, 25,000 გამომწერი როცა იქნება, ჩვენ ესე ერთ-ერთ გამომწერავს ავირჩევთ და კომპიუტერი უნდა ვაჩუქოთ. კომპიუტერი, მაგარი კომპიუტერი დაჯდები და მაგრა ითამაშებ. ითამაშებ, რა ვიცი, მაგარი კომპიუტერი არის ძალიან. PS5, PS5-ს ვაჩუქებთ. მაგარია მე მგონი. ამიტომ თქვენ უნდა იაქტიუროთ და გაასაბსკრაიბოთ. უნდა გამოიწეროთ არხი. რაც ყველაზე მთავარი პირობა ეგ არის. გამოიწერე ბიჭო, გამოიწერე გოგო, დაალაიქე, დააკომენტარე, არ არის პრობლემა. კიდე რა უნდა გითხრათ? შოთექსა გეგმავს სერიალს. ძალიან მალე დაიწყება სერიალი. ნუ ეხა ჩემნაირ მაგარი გადაცემა ვერ იქნება, მაგრამ დაელოდე უხურე, სხვა ჟანრის იქნება, სხვა იუმორის იქნება, სხვა გაგების იქნება, სხვა დონე იქნება, დონე. მოკლედ, კაი სიახლეები იქნება ცოტა ხანში. თვალხური ადევნე, გამოიწერე არხი, დაალაიქე და დაკომენტარე. მოდით ეხლა გადავიდეთ უშუალოდ ამბავზე. ამბავი უნდა მოგიყვეთ. დღეს მაგარი ამბავი გვაქვს. აი ჩამომიხვანეს ქორწილიდან აი ეს მანქანა, გასარეცხი გაუფედურებელი, გაარეცხე, მოვაწესრიგე რაღაცები არ მომეცონა შიგნით და გაჩვენეთ რა არ მომწონს. ქორიქები მაქვს გამოსაცვლელი, ქორიქები. აი ეს ქორიქები უნდა შეცვალო, უნდა წავიდე, უნდა მივიდე კომპანიაში და ახალი ქორიქები ვიყიდო. იმიტომ რომ ბრანჩია გოჩი უნდა გავაცერინო ბათუმში მიმყავს. ბათუმში უნდა წავიყვანო, მაგრამ უნდა ვაგულავო. ხო და აი ესეთი ძველი ქორიქებით ხო არ წავიყვან? ამიტომ ახალი ქორიქებია საჭირო. მოდი გაჩვენო რანაირი ქორიქებია ძმა. მოდი ძმა. აი ჩაიხედე, ნახე, აი მე ვაშა თავიდან მომწონდა, კაი იყო, მაგრამ აი ხა აღარ მომწონს რა, რაღაცნაირი გახდა. აი ცოტა მოიძენძა, მოეჩლაჩა. აი ხა გადავწყვიტე რომ დღეს აი შევცვალო. აი ეს და მოვიშორო რა, აი ეს ნაგავი უნდა მოვიშორო არ მომწონს. რაღაცნაირია. მე მგონი უფრო კაი უნდა ჩავაქენო. აი დათვალიერე. მოდი აი აქაც ნახე. აი აქაც შეიხედე. წავედით ახლა, წავედით. დაჯექით და წამომხევით. აქ უნდა იყოს, აი სადღაც არის აი იქ. რა მაშენგელიას ქუჩაზე. აბა. აი მოვედით რამაშენგელია 7 ნომერი არის ლოკაცია. და ეხლა გადავიდეთ. ნახოთ აბა ეს შეფი ვნახოთ, შეფი. ა ბიჭო, აბა ხედე რამდენი მანქანები ყავს, ოჩერედი უდგას. ძალიან ბევრი მანქანები არის. წამო აბა. აი ნახოთ. ჰაი ჰა. ჰაი. აი რომელი ხარ? გამარჯობათ, გამარჯობათ. გაუმარჯოს, გაუმარჯოს. გისმენთ. ჩვენ ხართ აქ ხაზეინები. დიახ, გისმენთ. ჰა, აქ ეთება ისა. გცალია თუ არა გცალია? დიახ, გისმენთ, გისმენთ. აი წამო მანქანა განახო, აბა. ეხლავე. რა ქვია შენა? მე გიგა მქვია. გიგა, გიგა, გენაცვალე გიგა, აი. აი ეს მანქანა არის ძმა. მოგწონს? მომწონს, ხო, აი გაღიქარები. აი ქორიქს ხედავ ძმა? ო, კოვრიკები ცუდია. ხო, აი ცდი შეცვლა მინდა მაგის. ო, ესენი უნდა შევცვალოთ, კი ბატონო. აი გამოაგდე და აი ნახე, ნახე რა საგავს. ძირის შეცვლა არ გინდათ? რა ძირი შეცვლა? აი კოვრიკების ქვემოთ ეს რას გავს? მარტო რკინა არის. მარტო რკინა არის? ხო. მე კოვრიკი მინდა. იატაკი დავაგოთ და მერე გავაკეთოთ კოვრიკი. ა მოიცე, მოიცე, ეხლა უნდა დავფიქრდე მაგაზე. მე მოვედი რომ კორიკი შევცვალო მარტო. და მოიცე ეხლა ესე იგი იატაკი რო არის რა პრობლემაა მერე? ცუდია. გაგიფუჭდება, წყალი შემოგესხმება ქვემოდან, დალპება. და მოიცე ეხლა რა უნდა გაკეთო აბა ეგა მანდა შენა. იატაკს დაგიგებ. იატაკს არა. ხმის იზოლაცია. ის რო დააგო პარკეტი, პარკეტი? თუ ის რო დააგო რა ქვია. მეთლახი უნდა დააგო თუ რა უნდა დააგო რა. კარგი ქეჩა, მაღალი ხარისხის ქეჩას დაგიგებ. კი ბატონო, ქვემოდან იზოლაციას გაგიკეთებ, ზემოდან კოვრიკს გაგიკეთებ და წახვალ. ვა, საღოლს მა. მე ქორიკი მინდოდა, ეხლა აი ხედა შენ რა რა ჩალიჩო. შენ იქამდე დაბრძანდი ბარში, ყავა დალიე, მაგას მე მივხედავ. აი ბარი არის აქა? ბარი მარი არის, ყველაფერი არის. მომისმინე რა უნდა აი ეს მანქანები შენ გელოდება? მე მელოდებიან კი. და მე რამდენ ხანში გამიშვებ ძმა? ჯერ შენ მოგხედავ და მერე ამათ გაუშვ. აა ეგ როგორ რატო? ნაცნობობაში ეგრე გავაკეთე. აი გენაცვალე, აი გენაცვალე, აი საღო. არ გაგვიბრაზდებიან? არ გაგვიბრაზდებიან, ჩვენი კლიენტები არიან. ძველი მანქანაა, მაგრამ ახალს გავაკეთებთ. ხო, აი კარგად რო იყოს, აი რო ჩავჯდე, მაგრამ მესიამოვნოს. კი ბატონო. აი ფეხეზეც რო გავიხადო. აი კარგად დავალაგო ფეხები. ყველაფერი იქნება იდეალური. თალახი რამე რო შევიდეს, მარტივად გაიწმინდება ძმა. ამოწმინდავ ეგრევე, ამოიღებ, გადმოყრი, ჩადებ ახალიავსო. აი გენაცვალე, აი გიგა, აი საღოლ გიგა. აი გიგა. აი ეს გადავაგდოთ, ეს გადავაგდოთ, ესეთი რაღაცეები აღარ იხმაროთ, ფსო? მოიცა, მოიცა და წავიღო იქნება იმას მივცემ რა ქვია. რამილას მივცემ გამოადგება, რა ვიცი, იმას ძველი მანქანა რაღაც მეორე შესტიხავს. არ ვაფშე გეტყვი, ხეროს მივცემ, ხეროს. ალექსანდრე ხეროდინაშვილი იცი შენა? აი ნორშეთში ჩაადგებს გამოადგება. არ ეხა ის იყიდა. რა ქვია იმას, რა იყიდა? სუფრა. ხო, აი ხერო, აი ეს უნდა გაჩუქო ძმა. აი იმას გაჩუქებ. მე ახალი ქორიკები მექნება, შენ რა ესა. აი ესე ძმა. ეხლა მე ამას დავიწყებ. ქვემოთ იატაკს რაც შეეხება თავიდან ბოლომდე გავაკეთოთ. მაგისთვის დამჭირდება ნახევარი დღე, მთლიანად იატაკი რო გავაკეთოთ. ხო. იდეალურად რო გაკეთდეს, კოვრიკებს გაგიკეთებ 25 წუთში. 25 წუთში? ხარისხს, კი. რას იძახი ბიჭო? კი. რა მე ხო არ გეშლება ბიჭო არა, არა, 25 წუთში მე შენ გაგიკეთებ იდეალურ კოვრიკებს და გაგიშვებ. ვა, აი საღოლ გიგა. და იმას რამდენი ხანი უნდა ქეჩები, ისა ნოხი რო დააგო? იმას 4-5 საათში მთლიანად იდეალურად გავაკეთებთ. აი საღოლ. აი ისა გიგა. ისა ძმა, რაღაცა მინდა გითხრა რა, აი იცი რა მაინტერესებს, აი შიგნით რა ხდება რომ აი შევიდეთ და დამობრძანდით და გათვალიერებინეთ. წამო, აბა ერთი წამო. ხო, აბა და აბა მიდი გიგა. უშუალოდ აქ კოვრიკები კეთდება. გვაქვს გვიწყვია მასალები, ის არის თარგები, ყველანაირი მანქანის თარგი გვაქვს. ხო. ეს კანტები, საქუსლეები, პედლები, რაც კი შეიძლება მანქანას. ხო, ეს რა არის? ეს არის საქუსლე. ხო, აი საქუსლე. ძღოლის მხარეს მაგრდება პედლებთან, იდეალურია ფეხისთვის. აი ეს რა არის? იგივეა, ოღონდ სხვანაირი ფორმა. აი სხვანაირი ფორმა. შენ რომელი მოგწონს? მე ეგ უფრო მომწონს. აი ეს ხო ძმა? კი. ხო, კაია. მწვანე გაქვს ეს მწვანე? არა, მხოლოდ რკინა არის და ეგეთი ფერი არის, რომ არ გადაუვიდეს, არ გაცვდეს და ასე შემდეგ. რაც გვაქვს, ყველაფერი გვაქვს მაღალი ხარისხის. აი ეს არის პულტია ბიჭო? არა, საპედლე. აი გადართი. აბა ტელევიზორი სად არის? არ არის ტელევიზორი. ისე გადართი ხოლმე, ჩემ ქანალზე გადართი. ვუყურებ, ვუყურებ. შოთექსა. კი, ვუყურებ. ასე იმას გახდები, ხო. ეს არის პედალი. დიახ, პედალი. აი მე კიდე ის მეგონა. პულტი მეგონა. არა. აჰა, გასაგებია. აი ესენი რა არის? აი ესეც. კანტები. ნებისმიერი კანტის ფერი გვაქვს, რომელსაც მოითხოვთ, იმ ფერით შევკერავთ. აი ესა, აი ძმა, მწვანე. კი ბატონო. მწვანეთი შევკეროთ ხალი ისა, კორიკები. კორიკები. მწვანე იყოს აი კანტი, გარშემო რაც არის და ის იყოს ფეხის დასადგამი შავი. დიახ. ხო, იმიტომ რომ იცი რა არის, მწვანე მანქანა ხო არის ჩემი მოსკვიჩი? მწვანე არის, მწვანე და შავი ტყავის სალონი არის. შავი ტყავის სალონი და მწვანე კარგად შერწყმება ერთმანეთს. კი, როგორც თქვენ ინებებთ, თქვენ სურვილზე მოვარგოთ ყველაფერი. ის თარგებია მანქანის, ნებისმიერი მანქანის. თარგი, თარგი. იქითაც დაგათვალიერებინებთ. აი ეს ბიჭი ვინ არის? ეს ჩვენი თანამშრომელია, კლიენტს. სალამი. მე რო თქვენ გემსახურებით, ეს სხვას ემსახურება ამ დროს და გაუშვებს. აი ხოჩაღო ბიჭო, გენაცვალე. გაიხარე ძმა, გაიხარე. აბა კიდე აქეთ რა. აქეთ გვაქვს ქეჩები. აი ქეჩა ხო? კი. ქეჩა, ქეჩა. დასაგებად მანქანაში იგივე კოვრიკები კეთდება უმაღლესი ხარისხის ქეჩები არის. აი ეს უნდა დამიგო მეც მა. დიახ, ესენი უნდა დაგიგო ქვემოთ. ამაზე გაკეთდება ზემოთ კოვრიკი. აქეთ უშუალოდ გვაქვს ტყავზე სამუშაო ოთახი. აი ტყავი? კი. ვა. აი მანქანის სიდენიებზე მისაფარებლები თვითონ თუ გაცვეთილია სიდენია იმას ვცვლით ნაწილებს, ახალ სიდენიას ვკერავთ და ასე შემდეგ. საჭე, ყველაფერს ვაკეთებთ, რაც კი ეხება სალონს, აბსოლუტურად ყველაფერს ვაკეთებთ. აი სა. მოთხოვნიდან გამომდინარე. ბიჭო, ეხლა რა არის, იცი, აი ჩემი სალონი მაღალი სვეჟი არის, არ ჭირდება ტყავის გადაკრა. აი თუ გაცვდა, აი თუ გადაიხიხა, მერე კიდე მოვალთ მა. კი, იქამდე შეგიძლია მისაფარებლები გავაკეთოთ სიდენიებზე, რომ დაიცვას. მარტო ეს ფერი გაქვს მა? არა, ყველანაირი ფერი მაქვს და თუ მოგინდება რამე შენი ვიზუალს მეტყვი, როგორი გინდა იყოს შენი გემოვნებით და ისეც დაგიმზადებ ზუსტად. აქეთ ვშლით მანქანებს, სიდენიებს ვიღებთ. აი სოგულ, აი ნახე რა კაი ფერებია. აქ კეთდება ქიმწმენდაც, ყველაფერი გვაქვს რა. ქიმწმენდაც არის აქა? დიახ. აი ცაღო, მაგრთა მაგრები ყოფილხართ. დიახ, დიახ. ესე იგი ქიმწმენდა არის, ტყავის გაკეთება არის, ქორიქების გაკეთება არის, ხალიჩების დაგება არის. კი, ყველა რაც კი სალონს ეხება, ნახე, სრული სერვისი გვაქვს, აბსოლუტურად მთლიანი სერვისი გვაქვს, რაც კი შეიძლება სალონს დაჭირდეს, ყველაფერს ვაკეთებთ. შო ყველაფერი შევათანხმეთ, აი ახლა უნდა შევიყვანო გარაჟში და გიგა მიხედავს ყველაფერს. აბა წავედი. მოდი, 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 მოდი. ნელა, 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 ვსო. აბა გიგა! შენ იცი ეხლა მიხედი აბა? წამოდი სანამ ეხლა ჩვენ რაღაცეებს მივხედავთ. მოიცა, რაღაცა გიგა. რამდენი ხანი უნდა ეხლა ამასა? 5 საათი და ყველაფერი გაკეთდება თავიდან ბოლომდე. 5 საათი. ხო, თავისი კოვრიკებით, თავისი იატაკით, ყველაფრით. კაი, მაშინ მე აქ ვიტრიალებ, აქ დაველოდები. არა, წამოდი სანამ ეს გაკეთდება, ყავაზე დაგპატიჟებთ და აი, გენაცვალე, აი სახულ, აი სახულ. ხედავ ჩინო, ი. ხო, კაი, სპასიბა ძმა, მიხედავთ ას, მიხედავ, დავაი. ჰა, ოხკურე ბიჭო, რა კაი მოსაცდელი ყოფილა, ხედა? ეს მოსაცდელი კაფეა მგონი, კაფე. გამარჯობა გოგო. გამარჯობა. ჰა, რა ლამაზი გოგოა, ნახე? როგორა ხარ? გამარჯობა, კარგად, თქვენ? კარგად, მე ხა აი იქ მოვედი ქორიქები უნდა გავაკეთებინო, გაიგე, ქორიქები, საფენები რაღაცა და 5 საათი მითხრა, 5 საათი დრო უნდა. ხო და აქ უნდა დაველოდო. სანამ დაველოდები, აბა მითხრა რა გაქვს ეხა რა დავლიო, რა შე? ყავა, ჩაი. ყავა, ჩაი, ხო, ყავა. ყავა გაქვს ესე იგი. ყავაც გვაქვს. რა ყავები გაქვს? თქვენ რომელი გინდათ? მე რა ვიცი, აი კაპუჩინო გაქვს? კაპუჩინო გვაქვს, კი. ხო, აი კაპუჩინოს დავლე. კაპუჩინო. შაქარი? შაქარი, აი 1 6 ცალი, 7 ცალი ჩააგდე. რამდენი? ხო, 6 7 გოგო, რა ხო? 6 6. ხო, მიდი. ხო, ხედავ შენა. კაია ისე. აი თქვენი ყავა. აი საღოლ, აი საღოლ. 6 ჩავყარე, 6 ძალიან კარგი, ძალიან კარგი. 7 ძალიან ბევრი იქნებოდა და. აჰა. გოგო, რა უნდა გითხრა ეხლა, მაგარი რაღაცა გითხრა. მე მაქვს მარნეულში კარტოფილი, მაგარი კარტოფილი. თუ გინდა ჩამოგიტან. 3-4 მეშოქი, არ გინდა? არ მინდა რა. არც ხახვი არ გინდა? ვაიმე, რა ხახვი? ხახვი, გოგო, ხახვი, მაგარი ხახვი. ვაიმე, არ მინდა, არა, მადლობა. კაი ხახვი, კაი კარტოფილი. ჰა? რას? არ მინდა, არა, მადლობა, ნუ შეწუხდები. მაგარი ისა მხავს, რა ქვია. მწვანე მოსკვიჩი, თუ გინდა გავჩინოთ. არა? არ მინდა, არა, მადლობა. მარნეულში გაგატარებ, მაგრა ასწორებს გეუბნები. აი, მაისში არის ძალიან მაგარი მარნეული. მჯერა, მჯერა. მაისში. აი რო ღვავის ყველაფერი, იცი რა ბიბინა მდელოები მაგარი არის. გეფიცივი რა. ხო, შენ რამდენი წლისა ხარ? 37? ვაიმე, არა, რა 37. აბა? 36. 35. 35, ო, კაია. ისე მაგარი ბიჭები კი არიან, აი. ისე ხოშიანად გააკეთებენ რაღაცეებს, აი ეს დაინახა, გამოაქვს გარები და ეგრევე. ხო, მერე უნდა გამოცვალო რაღაცეები მაქვს, პატარ-პატარა რა ხუმა რა არის შესაცვლელი. მაგასაც მაგის პრობლემასაც მოვაგვარებ. მოკლედ მაგარი მანქანა აი გამოვა რა. შეიძლება რა ვიყიდე, აი ეს ვიყიდე, აი ეს თუფლი. აი მაგარი თუფლი არის ნახე, რა მაგარი თუფლია, ხედავ? გოგო, რა მაინტერესებს? მარნეულში ხარ დამყოფი? არა, არ ვარ. არა? არა ვარ ნამყოფი. აი ხა მე ხა დავებ თუ რა შენი? არა, მართლა არ ვარ ნამყოფი. აი შეხა შენ როგორ რამდენ რაღაც დაკარგი. მარნეულში როგორ არა ხარ ნამყოფი გოგო? იცი რა ლამაზია იქაურობა? არ მინახავს. ხო და აი თუ მოიდოე ჩაგიყვან გაჩენებ. იცი რა მაგარი არის? მაისში არის ძალიან მაგარი მარნეული. ღვავის იქაურობა. ხო, ეხლა რამდენია ჩემზე, როგორ გადავიხადო? ბარათით გადაიხდით თუ ქეშით? ქეშით გადავიხდი, ქეში. კარგით. აი ეს იყოფა. 100 ლარი. ვაიმე, ეს ძალიან ბევრია. არ არის გოგო, ბევრი წაიღე დაითოვე ხურდა, არ არის პრობლემა. ვაიმე, ძალიან დიდი მადლობა. არაფრის, კაცო, მიდი, მიდი, გაქითე ისა. ვაიმე, მადლობა ძალიან დიდი. შენ ვიცი რომ ეხლა წვალობ შენ აქა. ხო ვიცი არა? ჰაი გოგო, ჰეი. რა ქვია შენ უფროს? სუხო ქვია. სუხო? კი. გინდა დავგიჟო ეგ სუხო? რატო უნდა დაჟიჟო? მე რა იცი დავგიჟოთ პროსტა. ვაიმე. ხო არ გაბრაზებს? არ მაბრაზებს, ძალიან კაი უფროსია. კარგი უფროსია? კი. მაინც დავჟიჟოთ. სხვათა შორის ეხლა მალე მოვა. მოვიდის მერე. რა პრობლემაა? ვერ მოერევი? რატო რა, შვარცენეგერია თუ სტალონი? ჩვენი მანქანა მზად არის. მართლა ბიჭო? დიახ. ასაღო. 5 საათი გავიდა უკვე? გავიდა 5 საათი. აა შენ უკვე სახლში მიდიხარ თუ რა არის, გამოიცვალე? კი. მოვრჩით მანქანას, დავასრულეთ, ყველაფერი კარგად არის. წამობრძანდით შეაფასეთ. ხო. აი ეს ხო რა შენი უფროსი? ხო არა, გიგა კაი ბიჭია, კაი. აბა კარგად იყავი გოგო. აი საღო, აბა რა გააკეთე? მოდი ძმაო, მოდი. აი საღო. დავადამზადე. აი ქორიქები, აი ქორიქები. აი რაც მინდოდა ის გააკეთე, ხო ჩა? კი. საღოლ გიგა, საღოლ. აი მწვანე განთი დააურთხია. აი ეს ხო ის არის წყალგამძლეა ძმა? კი, ეს არის უმაღლესი ხარისხის წყალგამძლე, ფერი არა აქვს, სუნი არ და ასე შემდეგ. აი გენაცვალე, გენაცვალე. ქორქები ძალიან მაგარია ძმაო. აბა შიგნით ნახე, შეაფასე ეხლა. აბა შიგნით ნოხი, ნოხი. ვა, აი საღოლ. აი ეს ნახე ბიჭო. აი შიხედე ნახე რა. აი რა მაგარი ხალიჩა გაუკეთებია. აი ესევა კვალიტი საღოლ. აი გენაცვალე, აი მაგარია, აი მართლა მაგარია ძმაო. შეხედე რა ნოხი არის, აი პარკეტივით არის. აი შეხედე, მეტლახს ჯობია ძმაო. ნახე რა მაგრა გააკეთა. ამის დაბლა სულ ფოლი იყო. ამის დაბლა იყო მწვანე ფოლი. მარტო ფოლი იყო და აი ესეთი მაგარი ხალიჩა გადააქრეს აი ამ მაგარმა ბიჭმა, გიგამ. ევა კვალიტში. ამოვავსეთ იატაკი, რაც ნახრეტები იყო, ყველაფერი შევავსეთ, დავფარეთ, გადავაგეთ ზემოდან და არის იდეალური. ბიჭო. აი ეს რა არის ბიჭო, აი ეგ ის იყო რა ქასა. აი ეს იყო ამოჩიჩქნილი იყო აქა. ო, ეგ საჩუქრად გაგიკეთეთ. აი გენაცვალე გიგა. აი რატო შეწუხდი ბიჭო? მე ახო არ მეთქი რომ გააკეთე, მეთქი შენ რა გააკეთე. კი. აი გენაცვალე, აი ხურადღებიანი კაცი ხარ. მეც ხურადღებიანი კაცი ვარ, ერთი ცხვარი ჩემზე იყოს მერე ძმა. კარგი. მოდი ეხლა კოვრიკები ჩავალაგოთ, რომ ვაფშე მე ცხვარს როდის ჩამოგიყვან, მოიცი შენა, მოიცი, მოიცი. აი ეს 200 დოლარი შენა ძმა. მადლობა, მადლობა. აი ესე კაი კაცი რო ხარ და აი ესეთი კაი ხურადღებიანი კაცი რო ხარ და კარგად მუშაობ, აი მაგითო ეგ 200 დოლარი ჩემგან იყოს. მადლობა. ეხლა ჩავალაგოთ კოვრიკები. ხო, აქ რომ მოხარ, დატოვე რა, კაი მაგარი კაცია. დაუთოვე ცოტა, არ არის პრობლემა. შენ გაუშვი გიგა ხელი, მაგას მე მივხედავ ძმა. მეხედავ? ძალიან დიდი მადლობელი ვარ შენი. მე ჩავალაგებ, მე მივხედავ. მშვიდობაში. ძალიან კაი კაცი. კარგად იყავი, ასე. ძალიან დიდი მადლობა, აი მართლა დიდი მადლობა რა. აი ბრავო, აი საღოლ, კარგად იყავი ძმაო. გენაცვალე. ცხვარსაც ჩამოგიყვან ძმა. მოკლედ ძვირფასო გამომცემლებო, რა მას შენგელია 7 ნომერში არის აი ესეთი ევაქუალითი, სადაც აკეთებენ ქორიქებს, აკეთებენ ხალიჩებს, ტხავებს, აქვთ ქირცმენდა, მოკლედ ყველაფერი სერვისი აქვთ. მე გავაკეთე ხალიჩა და გავაკეთე ქორიქი. ძალიან სწრაფად გააკეთეს. 25 წუთში გააკეთეს ქორიქი და 5 საათში გააკეთეს ხალიჩა. ძალიან კმაყოფილი ვარ, ძალიან მომეცონა და აი საღოლევა კუალითი. ეხლა უნდა წავიდე და გავიკათავ, გამოვიკათავო. აბა კარგად იყავით. ხო, არხის გამოცერა არ დაგავიწყდეს ბიჭო. შოთიქსი, გამოიწერე კანალი..